Shabats, 17 septembrie, Borjomoba, Oriata Sotsda, Origai Marteba. Culturul Ida Gasartovihoni Siebebi, Borjomis Centralul Istoriul Parkshi, Tristor Mecadze, Dait Rebada Saramos, Hrasa, Tamdegar Zeldeba. Adgilobriu Epsada Chamosul Stumrevs, Tin Mraval Perovani, Programa Elit. Ikneba shoda sva aktivobebi მიმდებარე ტერიტორიაზე იქნება ბავშვებისთვის გასართობი კუთხე, ანიმატორები იქნებიან, ქუჩის ორკესტრი გვეყოლება, იქნება ღია კინოთეატრი, სადაც იქნება ძველი ფილმების რეტროსპექტივა, ასევე იქნება ფოტოკუთხე. წელს ჩვენ ესეთი სლოგანი გვაქვს: ჩაიფიქრე სურვილი, სადაც გვექნება პარკის შემოსასვლელში განთავსდება ხელოვნური ნატურის ხე, სადაც სხვადასხვა ფერის ლენტებით შეიძლებათ მოსულ სტუმრებს თავიანთი სურვილები შეაბან. ვეპატიჟებით ყველას, დიდს, პატარას. გვექნება ძალიან კარგი დღესასწაული, როგორც ყოველთვის. გვექნება ძალიან საინტერესო გალა კონცერტი. Gala concertze tradițiulat წარდგენილი იქნება სამი საპატიო მოქალაქე, რომელსაც გავიგებთ კონკრეტულად 17 რიცხვში. Და რა თქმა უნდა, ეს gala concerti დასრულდება ძალიან შესანიშნავი ფეიერვერკით. Gala concertze გვეყოლება, გვექნება სამი განყოფილება იქნება. Პირველ ნაწილში გვეყოლება ადგილობრივი შემსრულებლები. Მეორე ნაწილში დაჯილდოების შემდეგ უკვე იქნება თბილისიდან მოწვეული მუსიკოსებიდან ჩვენებურები და მესამე ნაწილში უკვე იქნება ქავერბენდი მაგდა ვასაძის მონაწილეობით. Borjom ქალაქობასთან დაკავშირებით 17 სექტემბერს Borjomis Centralul Parkshi შესვლა და ატრაქციონები უფასო იქნება. Დილიდან საღამომდე უფასოდ იმოძრავებს მუნიციპალური ავტობუსები ქალაქსა და სოფლებში.